კორონავირუსის სტატისტიკა ქვეყანაში ისევ უარესდება. ამჯერად პიკს ვირუსისგან გარდაცვლილთა რიცხვმა მიაღწია. ბოლო 24 საათში COVID ინფექციას ყველაზე მეტი 45 პაციენტი ემსხვერპლა. გარდაცვლილთა რაოდენობა 566-მდე გაიზარდა. ყველაზე მეტი 18 პაციენტი თბილისში გარდაიცვალა, აჭარაში 14, იმერეთში 7. გარდაცვლილებს შორისაა 72 წლის მამაკაცი, რომელსაც ინფექცია 2 ნოემბერს დაუდგინდა და ის ზუგდიდში ბინაზე მკურნალობდა. კორონავირუსს ემსხვერპლა 62 წლის ქალი ოზურგეთში. მან ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმებამდე არ იცოდა, რომ COVID ინფექციით იყო ინფიცირებული. მდგომარეობის გართულების შემდეგ ოზურგეთის კლინიკა მედალფაში მივიდა, სადაც გამოკვლევებით COVID-19 დაუდგინდა. პაციენტის გადაყვანა ქუთაისში კლინიკა ბომონდში გადაწყდა, თუმცა ქალი კლინიკაში გადაყვანამდე გარდაიცვალა. ათასობით იმატებს ინფიცირებულთა რიცხვიც. ცხელწარტილებად დედაქალაქი აჭარა და იმერეთი რჩება, სადაც დაწესებულმა ახალმა რეგულაციებმა ვირუსის გავრცელებას ხელი ვერ შეუშალა. 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ინფიცირების 2911 ახალი დადასტურებული შემთხვევა. პირველი ინფიცირების შემთხვევიდან დღემდე ქვეყანაში გამოვლენილი COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 66561 შეადგენს. ბოლო 24 საათში გარდაიცვალა 45 ადამიანი. მათ შორის თბილისში 18, აჭარაში 14, იმერეთში 7, ქვემო ქართლში 3, კახეთში 2, ხოლო სამეგრელო ზემო სვანეთში 1 ადამიანი. თბილისში გამოვლენილია 1056 შემთხვევა, აჭარაში 476, იმერეთში 469, ქვემო ქართლში 201, შიდა ქართლში 124, გურიაში 76, სამეგრელო ზემო სვანეთში 294, კახეთში 69, მცხეთა-მთიანეთში 19, სამცხე-ჯავახეთში 92, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 25. ბათუმის რესპუბლიკურ სამავთყოფოში იმყოფება 212 COVID-19-ით ინფიცირებული პაციენტი. აქედან 47 პაციენტი იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში. 16 მათგანი იმყოფება აპარატულ სუნთქვაზე და კრიტიკულად მძიმე თითულება ეს პაციენტები. 24 საათის განმავლობაში აჭარაში 14 პაციენტი გარდაიცვალა. რესპუბლიკურში 69 წლის და 88 წლის მამაკაცი და 78 წლის ქალბატონი. ამ სამი პაციენტის მდგომარეობა ფასდებოდა როგორც კრიტიკულად მძიმე, ეს პაციენტები იმყოფებოდნენ რეანიმაციულ განყოფილებაში, მართვით სუნთქვაზე, აღენიშნებოდათ სუნთქვის მწვავე უკმარისობა. მზარდია ვირუსისგან განკურნებულთა რიცხვიც. ქვეყანაში ბოლო 24 საათში კორონავირუსი კიდევ 2421 პაციენტმა დაამარცხა. COVID-19-ისგან განიკურნა მთავრობის მეთაურიც. გიორგი გახარია მუშაობას ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს. საგანგაშო ეპიდემიოლოგიურობა ოკუპირებულ რეგიონებშიც. კორონავირუსის 59 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და 1 ადამიანი გარდაიცვალა ოკუპირებულ აფხაზეთში. აფხაზეთში საერთო ჯამში კორონავირუსის 4831 შემთხვევაა გამოვლენილი. აქედან 56 ადამიანი გარდაიცვალა, 3061 კი განიკურნა. გასული 24 საათის განმავლობაში მსოფლიოში პანდემიამ კიდევ 9000 ადამიანი იმსხვერპლა, დაინფიცირდა თითქმის 600000. ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობით ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ პირველ ადგილზეა. მას მოჰყვება ინდოეთი და ბრაზილია. შემთხვევების რაოდენობა სწრაფად იმატებს ევროპის მასშტაბით, რის გამოც ქვეყნებში მკაცრი შეზღუდვები მოქმედებს. კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვები მკაცრდება თურქეთშიც. კერძოდ, სტამბოლსა და ანკარაში 65 წელს გადაცილებულ პირებს გარეთ გასვლა მხოლოდ დილის 10-დან 4 საათამდე შეეძლებათ. გასულ კვირას თურქეთში საღამოს 10 საათამდე შეიზღუდა სხვადასხვა ობიექტის მუშაობა, მათ შორის რესტორნების, კაფეების, თეატრებისა და სილამაზის სალონების.